გადაცემა აგროსიახლეების მიერ აზიური ფაროსენას წინააღმდეგ გამოცხადებული კონკურსი აქტიურად მიმდინარეობს. გადაცემის წამყვანის გიგა აბულაძის განმარტებით მაყურებლისაგან აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის რამდენიმე საინტერესო ინიციატივა უკვე მიიღეს. შეგახსენებთ, რომ კონკურსის გამარჯვებულები სამ კატეგორიაში გამოვლინდებიან. დაჯილდოვდება მონაწილე, რომელიც ყველაზე დიდი ოდენობის აზიურ ფაროსანას გაანადგურებს, ასევე პირი, რომელიც საზოგადოებას აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის განსაკუთრებით საინტერესო ხერხს შესთავაზებს. Საპრიზო ადგილს დაიმსახურებს სოციალურ ქსელში ყველაზე მეტი ნახვისა და გაზიარების მქონე ვიდეოც. გადაცემა აგროსიახლეების მიერ დაწყებული კონკურსი უკვე ერთ კვირაზე მეტია რაც მიმდინარეობს. ჩვენ უკვე გვყავს მონაწილეები, რომლებმაც გამოგვიგზავნეს თავიანთი ვიდეოები, თუ როგორ ებრძვიან აზიურ ფაროსანას, ასევე ის ხერხები რა მეთოდებითაც ებრძვიან მათ. ასე რომ კონკურსი ჯერ კიდევ გრძელდება, ჩვენ სხვა მაყურებლებსაც შეუძლიათ გამოგვიგზავნონ თავიანთი ვიდეოები. ასევე მათ შევახსენებ, რომ სულ სამი კატეგორია გვაქვს, რომელშიც გამარჯვებულებიც გამოვლინდებიან და მიიღებენ ფასიან საჩუქრებს.